დევნილთა სამინისტრო 18 კორპუსში შესახლებულებს ეგრეთ წოდებულ ოლიმპიურ სოფლის ტერიტორიაზე. ახალაშენებულ კორპუსში ალტერნატიულ საცხოვრებელ ფართს თავაზობს. სხვა ბევრი უკან დაკავებული ობიექტებიდან დევნილებთან ყველგან მოახერხეთ შეთანხმება და ამ შემთხვევაშიც მოხდება შეთანხმება, იმიტომ რომ კანონის ფარგლებში მოქმედებთ ჩვენც და არც ერთი დევნილს არ ტოვებთ ჩვენ ხიაცის ქვეშ. მათ პირიქით უფრო უკეთეს საცხოვრებელ პირობებს თავაზობთ, უფრო უკეთეს გარემოს, არ ეცვლება მათ არც ბავშვებისთვის სკოლები ექნება შესაძლებელი, არც არაფერი. იქვე სულ 500 მეტრში არის ის ალტერნატიული კორპუსები, საცხოვრებელი კორპუსები, რომელსაც ჩვენ მათ თავაზობთ.